ყველა ვინც იბადება, არ იბადება იმისთვის, რომ აუცილებლად რამე შექმნას და რაღაც დიდი მისიით არ იბადება. რომ წარმოვიდგინოთ ბაღი სავსე ყვავილებით და ლამაზი ყვავილებით. მაგრამ ეს ყვავილები რომ გაიზარდონ ლამაზები, მათ ჭირდებათ მიწა. ეს მიწა არ უნდა იყოს ჩვეულებრივი მიწა, უნდა იყოს განაყოფიერებული მიწა. და აი ზოგი ყვავილი ან ყლორტი შეიძლება ვერ გაიშალოს, დაჭკნეს, ჩამოვარდეს, მაგრამ სამაგეროდ მიწა გაანაყოფიეროს და იმ განაყოფიერებულ მიწაზე მერე ამოვა სხვა ძალიან ლამაზი ყვავილი. და ზოგი ადამიანები იბადებიან იმისთვის, რომ იყვნენ ყვავილები. იყვნენ აი ეს გასანაყოფიერებელი მიწა.